და დადგა ის დღე, როდესაც iPhone ბოლოს Samsung ბოლოს ვადარებთ ხოლმე. ანუ მიხვით რაზეა საუბარი. iPhone 15 Pro Max-ი უნდა შევადაროთ S23 Ultra-ს და ვნახოთ აქედან რომელია საუკეთესო. ესე იგი, სანამ კამერების ნაწილზე გადავალ, მოდი უცებ გავერვინოთ ამ ორივე smartphone-ზე. დიზაინის ამბავში, როგორც ხედავთ, ორივე ცოტა სხვადასხვანაირი მიმართულება აირჩია, იმიტომ რომ ცოტა უფრო უხეში დიზაინი აქვს Samsung-ს, ცოტა უფრო მომრგვალებული დიზაინი აქვს iPhone-ს. როგორც ყოველთვის, დიზაინის ამბავი ცოტა ინდივიდუალურია და ვის რომელი ურჩევნია, თუმცა იმას ვიტყვი, რომ ორივე smartphone-ი ძალიან კომფორტულად ის ხელში, ეგ ერთი, და iPhone-ი ცოტა უფრო კომპაქტური და ცოტა უფრო მსუბუქია Samsung-თან შედარებით. ამიტომაც, თუმცა ეგ გაინტერესებთ, ეგ გაითვალისწინეთ. ეკრანების ამბავში რო გადავიდეთ, ეკრანები ორივეზე ძალიან მომწონს, იმით რომ ორივეზე ძალიან ნათელი ეკრანებია. რა თქმა უნდა, გვერდიგვერდოცა შევადარებთ. მაგ შემთხვევაში მივხვდებით, რომ iPhone-ის ეკრანი უფრო ნათელია, მაგრამ ყოველდღიურ გამოყენებაში ორივე ძალიან ნათელია და ყველაფერი ჩანს, რა თქმა უნდა, ნებისმიერ განათებაზე. მოკლედ, ორივეზე ძალიან კაი ეკრანები გვაქვს, ნათელია, როგორც გვეკითხარით, კაი ხედვის კუთხეები და რა ვიცი, ეკრანებზე ბევრს ვერაფერს ვერ ვილაპარაკებ. წარმადობას რაც შეეხება, წარმადობის ამბავში ორივე უძლიერესი smartphone-ია და ესე პირდაპირ ვიტყვი, რომ ყველაფერს გაკაჩავს ორივე smartphone-ი და ელემენტი, ვისაც გაინტერესებთ, ელემენტის შემთხვევაში ორივე დაახლოებით 9-ღიანი smartphone-ი გამოგვდის, მაქსიმუმ 2-ღიანი გაჩნია, როგორ გამოვიყენებთ ამ smartphone-ებს. Ну, არ მეგონა როზოს თუმაგას ვიტყოდი, მაგრამ ორივე smartphone-ი Type-C-თი მოხდება, რა თქმა უნდა, და ცოტა უფრო სწრაფი დამოკვდის ხარდაჭერა აქვს Samsung-ს iPhone-თან შედარებით. ხო, მოკლედ ყველაფერზე გავერბინე ასე თუ ისე. ერთ-ერთი კიდე იმას აღვნიშნო, რომ Samsung-ის S23-ის ხარდაჭერა გვაქვს და რამე რო იყოს, ამით, რა თქმა უნდა, ჯობია და სხვადასხვა რაღაცების გაკეთება შეგვიძლია დამატებით ამ S23-ით, მაგრამ მაინც მოდი ყველას უფრო გაინტერესებთ ამათი კამერების შედარება და რომელი აჯობებს აქედან. და უცებ გეტყვით იმას, რომ თავარი ისევ 64 მეგაპიქსელიანია, მერე გვაქვს ultra wide, რომელიც 12 მეგაპიქსელიანია და ახალი zoom კამერა გვაქვს, რომელიც ასევე 12 მეგაპიქსელიანია, უბრალოდ 5-ჯერადი მიახლოების საშუალება გვაქვს. Samsung-ს რაც შეეხება, უკვე ნაცნობი კამერები გვაქვს, იმიტომ რომ 4 კამერა აქვს და სტანდარტულია 200 მეგაპიქსელიანი ultra wide გვაქვს, 12 მეგაპიქსელიანი გვაქვს, ასევე zoom კამერა, რომელიც 12 მეგაპიქსელიანია და 3-ჯერადი მიახლოების საშუალება გვაქვს და 10 მეგაპიქსელიანი კიდე ერთი zoom ლინზა გვაქვს, რომელსაც 10-ჯერადი zoom-ი აქვს. მოკლედ, მე მგონი საკმაოდ საინტერესო შედარება უნდა გამოვიდეს კამერების ამბავში და აქვე დაგასპოილერებთ, რომ ზოგადად უკვე დამოკიდებულია ვის რომელი ბრენდი და რომელი სისტემა მოსწონს, იმიტომ რომ ორივეზე უძლიერესი კამერების სისტემები გვაქვს და ამიტომაც სხვაობა ჩემი აზრით დიდი არ უნდა იყოს და დაახლოებით ერთნაირი ფოტოები უნდა გამოგვივიდეს. ახლა კი რომაც სტანდარტული ვიდეო ორივეზე გვაქვს 4K 30fps ახლა გავშვებული, თუმცა Samsung-ი რა თქმა უნდა იმით ჯობია, რომ 8K ვიდეოს გადაღება შეუძლია. ზოგადად ჩიპი იმდენად ძლიერი აქვს iPhone-ს, რომ iPhone-ზე შეგვიძლია 8K ვიდეოს გადაღება, მაგრამ Apple-ი მაგის საშუალებას არ გვაძლევს სამწუხაროდ და მხოლოდ 4K 30fps-ი გვაქვს ან 60fps-ი გაჩნია რომელ შემთხვევაში. 30 ვიღებთ ახლა მე ორივე შემთხვევაში, არ ვიცი რანაირად ეს მსხმა, მე მგონი ორივეზე კაი უნდა იყოს. პოსტოში წინათაობაში ორივეზე ერთნაირად კაი ხმები იყო და ხარისხობრივად კიდე თქვენ უფრო კარგად ხედავთ ისე და ისე რომელი ჯობია. ცოტათი ბნელდება წესით და რიგით, მაინც და მაინც ახლა ესეთი HDR-ი არ უნდა იყოს არსად, მაგრამ რეალურად ეს არის რაც არის. რომელი ჯობია ბაკეთა. ზოგადად არ ვიცი ჩემი აზრი ახლა რა შუაშია, იმიტომ რომ თქვენს ყველანი ყველაფერს კარგად ხედავთ და თქვენთან ხედავთ განსხვავებებს ამ ორ კამერას შორის, მაგრამ მოდი მაინც მეც მოგიყვებით ჩემ აზრს და დავიწყებ ჯერ სტანდარტული და ultra wide ლინზით, იმიტომ რომ ასე თუ ისე რასაც დავაკვირდი, ერთნაირი დამუშავება გვაქვს ორივე ლინზაზე. როგორც სანატულზე, ასე ultra wide-ზე. ხო და ფოტოები ორივეზე ძალიან კაია, მე მგონი თამე თანხმებით. ორივეზე ძალიან კაი დეტალიზაცია გვაქვს და ორივეს მშვენიერი ფერები აქვს. თუმცა კარგად რომ დავაკვირდეთ, Samsung-ი რატომღაც უფრო მეტად ცივი სკენ მიაქვს ხოლმე ფერები და უფრო ცივი ფოტოები გამოდის Samsung-ის გადაღებულ ფოტოებზე და უფრო თბილი და უფრო ჩემი აზრით ნატურალური ფერები გამოდის iPhone-ზე. პრინციპში ლოგიკურია, იმიტომ რომ Samsung-ი კაი ხანია ესე აკეთებს და სუსატურირებული ფერები ქონდა და ძალიან ბევრს სწორედ ეგ მოსწონს უფრო მეტად ვიდრე iPhone-ის ნატურალური ფერები, მაგრამ მთლიანობაში რო ავიღოთ, მაინც დაახლოებით ერთნაირად არის ორივე და რაღაც მომენტში ისიც შევამჩნია, რომ iPhone-ი უფრო აციებს ვიდრე Samsung-ი. აი, ცოტა უცნაური სიტუაცია ეგ. მაგრამ სხვა შემთხვევაში HDR-ი ორივეზე ძალიან მომეწონა და ორივე ძალიან კარგად აღიქვამს. Ultra wide-ზე რაღაც მომენტში Samsung-ს უფრო სტაბილური HDR-ი აქვს ვიდრე iPhone-ს, მაგრამ ისე და ისე მთლიანობაში რო ავიღოთ, მე მგონი საკმაოდ მეტი ძლავრი კამერები გვაქვს ორივეზე. კიდე ამის 200 მეგაპიქსელი რო ავიღოთ, კიდე ამის 52 მეგაპიქსელი. ორივე ძალიან კაია. და ultra wide ისე და ისევ თითქმის ერთნაირია, მაგრამ რაღაც მომენტში ხან ერთი ჯობია, ხან მეორე, მაგრამ უფრო მეტად და მეტჯერ Samsung-ი ჯობია ჩემი აზრით. ოკეი, ახლა კი ვამოწევ cinematic რეჟიმს, ეგრეთ წოდებულ cinematic რეჟიმს, წესით და რიგით, როგორც პროფესიონალურ კამერაში, უბრალოდ იგივენაირად უნდა იყოს აქ ჩემს უკან ეგრეთ წოდებული ოკეი გაკეთებული. რა თქმა უნდა, ყველაფერი პროგრამულად არის და რეალურად ეს ყველაფერი გადადებულია, მაგრამ
რამდენად კარგი გაჭრის ჩემს უკან ობიექტს, ეგ არის მთავარი და რამდენად ვარ, ვთქვათ, მეტად პროფესიონალურად მე გამოჭრილი ამ ბექგრაუნდისგან მაგას ვამოწევთ. ასევე, რა თქმა უნდა, ხმის ტესტი უნდა იყოს ესეც და რა ვიცი, რას ფიქრობთ, რომელი ჯობი აქედან, რომელი ეკაი, თან შემიძლია ესე გავმოძრაოდე, იქთაკეთვია რომ. და ასე თუ ისე უნდა მომყვებოდეს ყოველ შემთხვევაში სადმე რამე, მაგრამ არ ვიცი რამდენად მომყვება ეს ამოჭრა და რამდენად ლამაზია. მე ვერ ხედავ სამწუხაროდ. ეხლა კი მოდი ზუმ კამერებზე ვილაპარაკოთ და სანამ ფოტოების შედარებაზე გადავალ და ვიტყვი ამას, გეტყვით იმას, რომ ფურცელზე რეალურად Samsung-ი ჯობია და რით ჯობია. კაია, როცა გვაქვს არჩევანი და გინდ სამჯერადი მიახლოებით გადავიღებთ, გინდ ათჯერადი მიახლოებით გადავიღებთ, იმიტომ რომ გვაქვს არჩევანის საშუალება და არ გვიწევს რეალურად ციფრული ზუმი. და ჩემს მაგით ჯობია, იმიტომ რომ iPhone-ზე რო გვაქვს ეხლა 5ჯერადი ზუმი, რაღაც მომენტში საკმაოდ ბევრია და არ გჭირდება ხოლმე საერთოდ 5x-ით გადაღება. და ფოტოებს რაც შეეხება კიდე, ფოტოების შემთხვევაში სულ სხვა ფოკუსური მანძილი გვაქვს და ამიტომაც სულ სხვანაირი ფოტოები გამოგდის ორივე ტელეფონზე, მაგრამ ცალკეულად რო ავიღო და ორივე შევადა რო უბრალოდ, ვიტყვი იმას, რომ ორივეზე ძალიან კაი დეტალიზაცია გვაქვს, ორივეზე კაი HDR და კაი ფერები გვაქვს. ამ შემთხვევაში Samsung-ის ცოტა უფრო სატურირება ვერ შევამჩნიე და ვერც შევამჩნიე, რომ HDR-ი რაღაც მომენტში iPhone-ზე აურევს ან ურევს ხოლმე. ამიტომაც საკმაოდ სტაბილური გამოგდის ორივეზე და ისეთ ისე კაია ჩემი აზრით, რომ არჩევანის საშუალება გვაქვს Samsung-ზე. და 5x-ი კი კაია რო დაგვიმატეს ამაზე, მაგრამ ალბათ მაინც რო ქონოდა რამე ცოტა სხვა მეორე ლინზაც, ultrawide-ი, კიდე ზუმ კამერა, მე მგონი უკეთესი იქნებოდა. ეხლა კი მოდი შევამოწმოთ ეგრეთ წოდებული სტაბილიზაცია. Samsung-ზე გვაქვს ჩართული 4K 30 FPS-ი და 2.8K 30 FPS-ი გვაქვს, მხოლოდ iPhone-ის მაქსიმალური გაფართოება ამ action რეჟიმის. გამოიმეცი ფაჩენთან ერთად და ვნახოთ რამდენად კაი სტაბილიზაცია აქვს. თქო იქ მანქანა გვიშლის, რა თქმა უნდა, აღმართებია და აგიტო. 3, 2, 1. საბოლოო ჯამში კიდე მე მგონი საკმაოდ რთული ამ ორიდან არჩევანის გაკეთება, იმდენად ორივე ძალიან კაი smartphone-ია და არც ერთის ყიდვის დროს, არც მეორის ყიდვის დროს არ უნდა ინანოთ არანაირად, იმიტომ რომ ამასაც ძალიან მაგარი კამერები აქვს, ამ მთლიანობაში ძალიან კაი smartphone-ია და იგივენაირად ამასაც. ერთ-ერთი ჩემი აზრით და რასაც მე დავაკვირდი ვიტყვი იმას, რომ უფრო სტაბილური ფოტოები და ვიდეო გამოგვდის iPhone-ზე და უფრო მეტად სატურირებული, როგორც ყოველთვის გამოდის Samsung-ის შემთხვევაში. ხო და ამიტომაც თქვენ დაწერეთ, რომელი გირჩევნიათ, მე მგონი ვიდეოდან ყველაფერი კარგად გამოჩნდა. და კომენტარი რომელი გირჩევნიათ აქედან, რომლის კამერა ჯობია. მე კიდე გემშვიდობებით და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის. ნახვამდის.